ძვირფასო მეგობრებო, დღეს არის 18 ივნისი და 18 ივნისის ძვირფასო მეგობრებო, დღეს არის 18 ივნისის საღამო და ვრისკავ და ვიღებ ვიდეოს საღამოა, არ ვიცი რა და როგორ გამოჩნდება, მაგრამ ძალიან ბევრი ისეთი ვარდი გაიშალა, რომელიც მინდა რომ გაჩვენოთ. და შესაბამისად მე მაინც გადავიღებ ვიდეოს და იმის დამიხედვით როგორი ხარისხი იქნება, ავტვირთავ ან არ ავტვირთავ. აი, მიაბი სრულიად გაშლილი მიაბი სამწუხაროდ. ჩემი მიაბი არ იყო მაინც და მაინც ხარისხიანი ნერგი, არა მოაქვს ბაზალური, მაგრამ ერთ ტოცეც კი ესეც საოცრად ყვავილობს და არ შემეძლო ის არ მეჩვენებინა და არ აღმენიშნა. ეს ჰერცოგინია კრისტიანამ გამოასწორა თავისი ყვავილები. ფარფლოჯი, აი უხვესი აღმოჩნდა, პირველი წელია და განსაკუთრებით გამოვყოფ და აი გაიშალა ომაჟე ბარბარა. აი იმდენად მუქი არის, ძალიან მუქი ვარდია და სამწუხაროდ ჩანს ძალიან ღია. უმუქესი ვარდია, აი არ ვიცი როგორ შეიძლება მისი სიმუქის ფერის უფრო უკეთ აღქმა. კამერით სამწუხაროდ ეს არ ხდება. ჩემი ქვინოსვიდენი მეორე ყვავილობისთვის ემზადება ამავე ვიდეოში გადავიღებ იმ ვარდებს, რომლებიც მეორე ყვავილობაზე მიდიან. აი ეს შონე კობელცერინ, მე მგონი ესე ქვია, რუბი აის, აი ნახეთ როგორ უხვად ყვავილობს. ძალიან კარგი ვარდია. გაიშალა, მაგრამ ძალიან უჭირს როგორ ჩანს, ეს არის ნოვალისი. სიცხეში არ არის, ჩრდილშია, მაგრამ ახალგადმორგულია და შეიძლება მაგიტომ უჭირს. ეს უსურნელოვანესი ვაილოტ პარფიუმი არის ბოლომდე გაშლილი, ძალიან კარგი ვარდია, ძალიან შემიყვარდა. არ შემიძლია არ აღვნიშნო და არ დავაფიქსირო ფოტოზე ფლორენტინას სრული გაშლა. უფრო მუქია ფლორენტინა, ვიდრე ვიდეოზე ჩანს. უხვესია და კიდევ ახალი ბაზალურები მოაქვს და საოცარი ვარდია. ვისაც წითელი ხვი არ აგნებავთ, ფლორენტინას აუცილებლად გავუწევ რეკომენდაციას. ჩიპინდეილი რა დღეშია ხედავთ. ეს არ გაშლილა ემილი ბრონტე, მაგრამ უნდა აღნიშნო, რომ აი შარშანდელი პატარა კალამი რამხელა ვარდი გახდა, სიმაღლეში მეტრზე მეტი იქნება და სიგანეთში ალბათ 1.20 მეტრი. აი აუცილებლად მინდა ეს გადავიღო. ეს არის ავგუსტა ლუიზას სრული გაშლა რამხელა კუნწულებად. აი დამენახე რა. და კიდევ ახალი და ახალი ყვავილები მოაქვს. ძალიან კარგი ვარდია ავგუსტა ლუიზა. ყველას ვურჩევ ნამდვილად. ტესი მგონი არ გადამიღია, ძალიან უხვად ყვავილობს. ეს არის პაპი დელბარი. აი რა სილამაზეა, ჩემი ხელსათმანით არ გავაფუჭებ კადრს. აი პაპი დელბარი. რა სილამაზეა. ეს არის ხვიარა, იშლება, წავა კიდევ უფრო მაღლა. სიმაღლეში იზრდება. შექსპირი 2000 გაიშალა. ძალიან უხვად ყვავილობს და სიმაღლეშიც კარგად წავიდა. აი ეს მინდა გაჩვენოთ. როზომან ჟანონი. ესეთი ფერადი გოგოა. 1 წელია ჩვენთან არის და რამხელა ვარდია და რა სიუხვის. ყვითელი ვარდისფერი. აქ ლადურემ გამოიხედა რა ლამაზი გოგო ვარო, თურმეო. გაიშალა კიდევ პოლკა, ჩვენი პოლკა, რომელიც არ გადამიღია წინა ვიდეოებში. ძალიან ლამაზია პოლკაც. აქ საინტერესო და ახალი არაფერია.
გავსხარით დღეს ბევრი ვარდები, ალანტით მათში გავსხარი, გოლდენიც თითქმის გავსხარი, სიმპათია, აი ეს გოგო გადავიღოთ. ეს უნდა დარჩეს ისტორიას ეს კადრები, პომპონელა. ეს არის ვარდების შადრევანი თუ და პომპონელას ფონზე ცეზარი ძალიან ლამაზად ჩანს. ესეთია ჩვენი საღამოს ბაღი. კიდევ აქ გაიშალა, არ ვიცი ახლა ღამე როგორ გამოჩნდება. ეს არის ამადეუსი. ნუ ყოველ შემთხვევაში მე ასე მაქვს ნაყიდი. ამადეუსია. რა თქმა უნდა, ბევრად მუქია, აი როგორი უხვია. და ველოდებით უფრო და უფრო მეც მისგან. აი ესეთი საღამო გვაქვს. გრაფინია ასტრიდი. ძალიან ლამაზია საღამოსაც და დღეც. ესეთი მაღალი გოგოა. დაგემშვიდობებით მე ამ ვიდეოთი, გაჩვენეთ ის ვარდები, რომლებიც აქამდე არ მქონდა გადაღებული. აი ასკოტიც ვნახოთ, მოდით სრულ გაშლაში. აი რა სილამაზეა. ვიცი, ჩემთვის ერთ-ერთი ულამაზესი ვარდია ასკოტი. რა თქმა უნდა, კამერა ცვლის ფერს. უფრო მუქია ასკოტი. დაიყვავილა ქალბატონმა, არა ბატონმა ლეონარდო და ვინჩმა, მაგრამ აი როგორი დიდი ტოტი წამოიღო და კიდევ აი ესეც უნდა გაჩვენოთ. ამ ტოტზე რადიო შალოტი. ამ ტოტზე უკვე იყვავილა ერთხელ. ისევ იმ ტოტზე, გადანაჭერებზე თუ რაზე ყვავილობს არ ვიცი. ნუ ვარდი, რომელიც სულ ყვავილობს, თუ გინდათ სულ მოყვავილე ვარდი. იყოლიათ ლედიო შალოტი. აი ეს ვარდი კიდევ, მონასტრის წითელი ვარდი ასე ვეძახი. გაყვავდა ბოლომდე. და აი ასეთი სილამაზეა. წითელი ვარდების კასკადი. არ დაგავიწყდეთ, რომ ის გადაჭრილი იყო სადღაც 30 სანტიმეტრზე. კი ბატონო, აქეთ კიდევ ეს ჩემი პატარა გოგო. აქეთ კიდევ, აქ გაყვავდა ელფი. ცოტა აბდაუბდად დავდივარ, მაგრამ მინდა რომ ყველაფერი დავაფიქსირო. ელფი გაყვავდა. და მეორე ყვავილობა წამოიღო აი ამ მარიამმა თუ მაროკოს იმპერატორმა, ოდესმე ალბათ დავადგენ რა ვარდია. მარიამი მე დავარქვი. აი მეორე ყვავილობა წამოიღო. ასეთი საღამო გვაქვს ჩვენს ვარდების ბაღში. ყველას დაგემშვიდობებით. ყველას გისურვებთ სიკეთეს, სიმშვიდეს, მშვიდობას ქვეყანაში და ჩვენი საზრუნავი ყოფილიყოს ერთმანეთის გახარება და ჩვენი ვარდების მოვლა, გამოცდილების გაზიარება და არაფერი ცუდი არც ჩვენ თაობას, არც ჩვენი შვილების და შვილიშვილების თაობას არ ენახოს არასდროს. ბედნიერი საღამო მეგობრებო.